ეს უკვე მეტისმეტია ბავშვებო. არ ვიცი, მართლა შეიძლება ზედმეტი ჭამისგან გასკდომა თუ არა, მაგრამ გონი ახლოს ვარ. კარგი, ხო, მაგრამ საკვები ბნელდაციულ მაცივარში მოხვედრას გადავარჩინეთ. გმირის წოდება უფრო მომწონს, ვიდრე გაუმაძღარის. გეთანხმები. გაუმაძღარის წოდება შენზეა ნებულისხმევი. გასაოცარია, რომ ნიკოლი ჩვენზე პატარაა და ჩვენზე ნაკლებს არ ჭამს. მაგრამ მე ყველაზე მეტად ის წუწუნებს, რომ თავს ცუდად გრძნობს. ტელეფონის აპლიკაციასავით ვარ. ახლა დრო გავა, განვახდები და საღამოსთვის ახალი ვიქნები. შემდეგ კი საჭმელი ისევ ჩემ კუჩში მოხდება. მოკლედ, წონაში უნდა დავიკლოთ. თუ არ დავიკლებთ და ამდენარა ჯანსაღ საკვებს მივირთმევთ, გავსუქდებით და გამოგვაყრის. და რა შეიცვლება, ჰა? შენიას ვეთანხმები. კალორიების დასაკლებად ნაკლები არაჯანსაღი საკვები უნდა ჭამოთ. გამოწვევას გთავაზობ, ვინც 50 საათში ყველაზე მეტ კალორიას დაწვავს, ის გაიმარჯვებს. ვაუ, იცით? ვზნობ, რომ ისევ ფორმაში ჩავდგებით. სასწორთან რატომ მივედით? რომ გავიგოთ ვინამდე სიწონის. ახლა ავიზონებით და მერე 50 საათის შემდეგ. და ვინც მეტ წონას დაიკლებს, ის გაიმარჯვებს? ბინგო! კარგი, დროა რომ ჩვენ შიშ თვალებში ჩავხედოთ. მოიცა? ამ სასწორს რაიმე ლიმიტი აქვს? სწორედ ამას გავარკვევთ ახლა. მიდი ნიკოლ, ახლა შენი ჯერია. უკან გაბრუნდით. მოიცა? და რატომ? კარგი, არ მინდა იცოდეთ რამდენს ვიწონი. და ისე? ისედაც ხომ გავიგებთ, როცა წონას ჩავწერთ. ჯანდაბა, კარგი. რაღაც მეუბნება რომ უფრო ნაკლები უნდა იყოს წესით წონაში. მე კი რაღაც მეუბნება რომ შენს, მაგრამ მე ტექნიკურად მდუმარე ვარ, შენგან განსხვავებით. აქ მართლა რაღაცაშია საქმე. ყველა ჯიბე დაიცარიელე? რა თქმა უნდა. მოდი, ალბა შევამოწმოთ. მოდი აქ. არა. ეს რა არის? უი, ჯიბეების დასარიელება დამავიწყდა. კი, როგორც წესი ყოველთვის თან გაქვს ტელეფონი, გასაღებები და პომადა და ქვები. ჩვენი ცხოვრების შემხედვარე, არასდროს იცი რა შეიძლება გამოგადგეს. ნუ იტყუები, ეს ნამდვილად თაღლითობაა. სასწორზე წონის მომატება გინდოდა, რათა საბოლოოდ გვეფიქრა, რომ ყველაზე მეტი შენ დაიკელი. ფიქრობდი, რომ ჩვენ იდიოტები ვიყავით და ამას საერთოდ ვერ აი, შევამჩნევდით. მან ბართალი ხარ. კარგი. ახლა სამართლიანად დავიწონოთ. აჰა, მიყვარს სამართლიანობა. 1 2 კაკუკ. დედა, საერთოდაც შენ უკვე აქ ხარ. ხო, ვაშლის და თევზის ხვეზელი გამოვაცხვე. ჯერ თქვენ ჭამეთ და მერე მე შევჭამ. დაახლოებით 3 საათში. ნახავ რა დაგემართებათ. ანუ არც კი მალა ვინფაქს რომ ჩვენ საცდელი ბაჭიები ვარ? პატიოსნების მთავარი პრინციპი ჩვენი სახლის წესებშია ჩაწერილი. გაიხსენეთ ტუალეტის გახეხვა ნაშის შესვლის შემდეგ. ვარჯიში გვაქვს, არანაირი საჭმელი. ვინც 50 საათში ყველაზე მეტს დაიკლებს, ის გაიმარჯვებს და მარადიულ დიდებას მიიღებს. შემიძლია დაგეხმაროთ. ჩემი დიეტოლოგის და მწვრთნელის ნომერს მოგცემ. ამ ქალაქში საუკეთესოა. პროფესიონალთან ერთად წონაში კიდევ უფრო სწრაფად დავიკლებთ. უკვე 1 საათი გავიდა და ამ მწვრთნელისთვის ჯერ კიდევ არ დაგვირეკია. ნიკოლ, აიღე სავიზიტო ბარათი. ესე იგი, აქ წერია მოქანდაკე შენი სხეულისთვის, ცხიმი ლუზერებისთვის, სპორტი მაგრებისთვის. ამდე ვისში საერთოდ არ არის რითმი. ის ხომ დიეტოლოგია და არა პოეტი. დაურეკე. გამარჯობა, დედა ჩემმა ტანია მოგცა თქვენი ნომერი. ხომ ის მაგარი დიეტოლოგი ხართ, რომელიც გოგონა, ლაპარაკი გინდა თუ წონაში დაკლება? წონაში დაკლება. მაშინ ფული მოამზადე და მისამართი SMS-ით გამომიგზავნე. მალე მოვალ. გამოვაგზავნი. რაღაც მგონია რომ დაცხება. ასე რომ, პირველი წესია მოусმინეთ მწვრთნელს, თორემ შარში იქნებით. მეორე წესია, თუ ჩემს მეთოდებში ეჭვ შეგეპარებათ, ეგრევე პირველი წესი გაიხსენეთ. დიახ, ბატონო მწვრთნელო. ჰეი, სულელი ხარ? მე დიეტოლოგი ვარ და არა ჯარისკაცი. შეგიძლია უბრალოდ ლეო დამიძახო. ოდიში, მე ჩვევა მაქვს. თქვენი დახმარება გჭირდება. 50 საათში რაც შეიძლება მეტი კალორია უნდა დავწვათ. თქვენ არა მხოლოდ კალორიებს დაწვავთ, არამედ სიცოცხლის სურვილსაც დაკარგავთ. პირდებით. რასაც იტყვით ყველაფერს ვიზამთ. ადექით და გავიქცეთ. და სად უნდა გავიქცეთ? ოთახში წრეზე ირბინეთ, 5 წრე შემოარტყით, გაჩერდით, 10 ბუქნი გააკეთეთ. რამდენჯერ გავიმეოროთ? სანამ ფეხზე წამოდგებას ვერ შეძლებთ. 1 2 1 2 1 2 1 2 1 2 1 2 1 2 1 2 უფრო აქტიურად. თუ არ გინდათ რომ 30 წლისები როცა იქნებით 40 წლისებად გამოიყურებოდეთ. ხოლოდ იდიოტები და სრული იდიოტები არიან სპორტით დაკავებული. თქვენ რომლათვით საკუთარ თავებს? 3 ც-ს წეს მივყვეთ. ც, ცხიმი, ცხება. მესამე სიტყვა ჯერ არ მომიფიქრებია. კარგი. თუმცა შეგიძლიათ თქვენი ვარიანტები იმეილზე გამომიგზავნოთ. ცოცხლად. რა? ცხიმი, ცხება, ცოცხლად. შენი ვერსია ჩემ ვერსიაზე უკეთესად წერს. არასდროს წარმომედგინა რომ ასეთი სუნთქვის უკმარისობა შეიძლებოდა რომ მქონოდა. ეს ნიშნავს რომ დროა ღია ცის ქვეშ გავიდეთ სავარჯიშოდ. გარეთ ირბინეთ. აბა წავედით. კარგი. 10 წრე სტადიონის გარშემო.
წრე ნომერი 5 და ისე უკვე მესამედ არის მეხუთე წრე. მე უკვე თვიცი, დამიჯერეთ. იცოდეთ რომ ყოველ წუწუნს პლუს კიდევ ერთი წრე დაემატება. ასე მკაცრად, რატომ? სხვანაირად როგორ გინდოდათ? სპორტი დისციპლინას მოითხოვს. კარგი და 33-ე, გაჩერდით. გონი ცოცხალი ვარ. მადლობა. მოკლედ, წონაში დასაკლებად, სპორტი საკმარისი არ არის. დღეიდან ჭამა უნდა აკონტროლოთ. რაც უფრო დიდხანს ხედავ ამ უგემურ კიდრს, მით უფრო უწმუნდები რომ ჯანსაღი კვება საშინელებაა. აირჩიეთ რომელი უფრო უკეთესია, ჯანსაღად ყვება თუ ჯინშის შარვალში ვერ ჩატევა? გასაგებია. კარგი ეს ჯანსაღის მუზია. დღეში 1 ჭიქა და -1 კილოგრამი გარანტირებულია. ეს ზუსტად ისაა, რაც ვჭირდება. მოიცა რაღაც გული მერევა. გეთახმები. მეგონა მარტო მეგრძნობდი თავს ასე ცუდად. ო, შესანიშნავია. სმუზიმ მოქმედება დაიწყო. რას ნიშნავს სმუზი მოქმედება დაიწყო? პატარაო, რა გეგონა? წონა მხოლოდ რაღაც სასმელის გამო გაქრებოდა? როგორც წესი სმუზის დალევის შემდეგ დაახლოებით 8 წუთი ძლებენ, მაგრამ ამათმა 5 წუთსაც კი ვერ გაუძლეს. წონაში დასაკლებად, რაც შეიძლება მეტი წყალი უნდა დალიო. უკვე ბურთივით ვგრძნობ თავს. არ ამგონია წყალი რაიმე შუაში იყოს. იმას გულისხმობ, რომ ხშირად სუნთქავთ აერს? საერთოდ არ არის სასაცილო. მორჩა, აღარ შემიძლია მოწმენა, თორემ სკამი მხოლოდ ოფლის გამო აღარ იქნება სველი. მოიცადე, მე უფრო მჭირდება. ვეღარ ვიკავებ უკვე თავს, ტუალეტში მინდა. გაჩერდი. არა, მე კარგი მანერები მაქვს. გთხოვთ, რიგში უფროსობის მიხედვით დავდგეთ. მე პირველი ვარ. და 2 და 3 თქვენ რა, მხოლოდ პიცის ნაჭრის სასაღებად გაქვთ საკმარისი ზალა? მოკაჭეთ ახლავე. შენთვის ადვილია ამის თქმა. ნუ ამბობ ამას. მადლობა თქვით რომ თითო-თითოს არ გაიძულებთ მანქანის თორკით გამოკაჩვას. ასე ვუეცად ეს სიკეთის აფეთქება საიდან მოვიდა? ჩემი ძმა უდანაშაულოდ ცნეს და ციხიდან გაათავისუფლეს. მადლობა ძმას, თორემ კიდევ რამდენიმე ლიტრი ოფრის დაღვრა მომიწევდა. თუ გვინდა რომ რაც შეიძლება მეტი კალორია დავწვათ, 1 წუთითაც კი არ უნდა ვიჯდეთ. ასე არ შეიძლება. დავიღალე სირბილითა და ხტურმით. კარგია რომ წვნეელს მეუღლესთან დაგეგმილი საუბრისთვის შესვენება აქვს და ჩვენს დასვენების დრო გვაქვს. კი, ჩემო სიყვარულო, დღეს ისე დავალაგებ შენ საილაითერებს ფერების მიხედვით. არ ვიცოდი რომ მარგალიტის ფერი ჩალის ფერის შემდეგ უნდა ყოფილიყო. ძალიან გთხოვ, მაპატიე. რა უნდა გავაკეთოთ რომ ის ჩვენს მიმართაც ასეთი მოსიყვარულე იყოს? ალბათ მასზე უნდა დავქორწინდეთ. ერთ ადგილას ვდომას არ გირჩევთ. წავიდეთ და ბურთი ვისროლოთ. გეთახმები, აღარ შემიძლია ამ სრულადური საუბრის მოსმენა. გონია რომ ხვალ საწოლიდან ვერ ავდგები კუნთების ტკივილის გამო. მე ვფიქრობ რომ ხვალ საერთოდაც ადგომა არ მომინდება. ზედმეტი მომივიდა. სხვა დროს გავბრაზდებოდი, მაგრამ ახლა ასეთი შემთხვევებიც კი გვაძლევს შანსს, რომ კალორიები დავწვათ. ასე რომ ეს ძალიან კარგია. ჩემი გამოჩენის დროა. ხეებზე ისე კარგად ავდივარ, როგორც სიტყვებს უკუღმა წარმოვთქვა. მე ეს კარგად გამომივა. ჰოპ. ჰოპ. გინმე, ტყვის მას რომ არც ერთი და არც მეორე არ გამოსდის? მოიცა. თითქმის მივწვდი. ყოველ შემთხვევაში ჩვენ ვეცადეთ. ჩვენ არ ვცდილობთ, იმიტომ რომ ეს ბურთი დიდად არ დავჭირდება. 5 აზიდვა, ჩხირივით აღარ იქნებით. 6 აზიდვა, გააკეთეთ და 30 წლის ასაკში არ დაიღლებით. აღარ შემიძლია. მეშინია რომ ასეთი დატვირთვის გამო 30 წამდე ცვევიცოცხლე. გეშინოდეს, შიში, სიცოცხლეს ახანგრძლივებს. ზუსტად. შიში, როგორ ვერ ხდებოდი აქამდე? როდესაც გვეშინია, ადრენალინის გამო ვყოფთ. იქნებ ეს კალორიების დაწვაში დაგვეხმაროს? საინტერესო მეთოდია. მე ახლა სამყაროში ყველაზე საშინელ რაღაცას მოგიბზადებ. იმედია სკოლის მერხის ქვეშიდან ამოვარდნილი მწერები არ იქნება. მაშასე ბავშვებო. კარგი. აი ახლა ნამდვილად შეგეშინდებათ. დავალება მარტივია. ნახრეტებში ხელები უნდა ჩაყოთ და შეხებით გამოიცნობთ თუ რა დევს ყუთში. ესაა წესები. გველები ხომ არ იქნებიან? ხო, წინასწარ გეტყვი მაგ ყველაფერს კი. ფუ. ჟენია, მან საშინელებაა. უბრალოდ თითებთან ფრთხილად იყავით, თორემ შეიძლება მოგაჭამოს. მოხოთ გველები არა, გთხოვთ, მითხარით რომ აქ გველები არ არიან. ეს რაღაც სრიალაა, ეს კვერცხია. ნამდვილ მამაკაცს მხოლოდ პაემაზე დახეული წინდებით წასვლის ეშინია, ასე რომ ეს არაფერია. საერთოდ არ მეშინია.
ხო, ასე ყვირიან ნამდვილი მამაკაცები. წებოვანი, სრიალა, ჟელია. აქ როგორ შეძლეს ამის ჩადება? ჩაყავი. ეს რა არის? ეს რა, ჩიებია? უბრალოდ მოგვიადებით მათ ჭამას თუ გაიძულებ. ჭამა არ არის საჭირო. ხვალ ამით სათევზაოდ წავალ. ეს ლაფშა? მარჯვენის და მარცხენის გარჩევას უფრო მარტივად შევძლებდი, ვიდრე ჩემი საყვარელი ლაქშის ვერამოცნობას. წუწუნებთ, რომ კაცი ვარ, მაგრამ თქვენთვის კონკურსი მოვამზადე პრიზით. პრიზი რა არის? შენი ბულგათილობის შემხედვარეთ, სახლის გარშემო დამატებითი წრე იქნება. ბოლო აწონვისას 1 კილოგრამის დაკლების შანსი გაქვთ. თავარია კონკურსში გაიმარჯვოთ. ამისთვის ნამდვილად ვზად ვარ, რომ ვიბრძოლო. წესები ასეთია: თქვენ ლახზე იხტუნავებთ, მე კი ინტელექტუალურ კითხვებს დაგისვამთ. ვინც პირველი უპასუხებს, ქულას ის მიიღებს და ვისაც მეტი ქულა ექნება, ის გაიმარჯვებს. არ ვიტყოდი, რომ ინტელექტი ჩემი ძლიერი მხარეა. კარგი. დრო წავიდა. რა ჰქვია სანტა-კლაუსის შიშ? რა? არასწორია. კლაუსტროფობია. 5 ხარი 10 ლიტრს ძეს იძლევა. რამდენი ძეს იძლევა 10 ხარი? 20. არასწორია. ხარები ძეს არ იძლევიან. რა იყო ჩემი პირველი სიტყვა? საიდან უნდა ვიცოდეთ? დედა ალბათ. არასწორია. დამამშვიდებელი. როგორ დავიჭიროთ ვეფხვი გალიაში? ალბათ ხორცით შევიტყუოთ? გალიაში ვეფხვები არ არიან. ისინი უბრალოდ ზოლიანები არიან. კარგი. არც ერთი სწორი პასუხი. ეს იმას ნიშნავს, რომ ყველა დაისჯება. და რა არის სასჯელი? უნდა გაგებსხილებინეთ. მაგრამ ეს ასე უფრო საინტერესოა. მოდით მოემზადეთ. მოკლედ, ცხადია რომ დიდად ჭკვიანები არ ხართ, მაგრამ ნახოთ, აბა როგორი კონკურენტუნარიანი ვისული გაქვთ. ეგ ძალიან კარგია. დიდ ოჯახში მაგის გარეშე ვერ გაძრებ, თორემ შეერი დარჩები. მაშასე, ბრძოლის დროა. ჯერ მიდით ჯეირანი ითამაშეთ და შემდეგ გამარჯვებულს ჩემთან ერთად ბრძოლის პატივი ექნება. დანარჩენებს ერთმანეთში ბრძოლა მოუწევთ. პირველი შემთხვევაა, როცა მოგება არ მინდა. 1, 2, 3. რინგის მარცხენა მხარეს დგას ჟენია 24. ზუსტად ამდენი კბილი აქვს მას 12 წლის ასაკში და ყველაფრის კბეჩა შეუძლია. მარჯვენა მხარეს კი მის ნიკოლი. ის წყნარი ჩანს, მაგრამ სინამდვილეში ძალიან დაუნდობელია. წყნარია, სანამ მის კოსმეტიკას არ შეეხები. დაიწყეთ! Fatality! ქალბატონი ნიკოლი იმარჯვებს. მარცხნივ ლეონარდოა, ის ხომ ლომია, ჰერკულესია, მისი თვალები მოწინააღმდეგეს ბრძოლამდეც კი ანადგურებს, თმის ბზინვარება კი უკანა რიგში მყოფ გულშემატკივრებსაც კი აბრმავებს და მარცხენა კუთხეში ბოგდანი, ის ვის დღეს წააგებს. დავიწყეთ! ჰეი, გაჩერდი! აი თქვენი შანსი წარმატების მისაღწევად. კლავჭიდი. კარგი. მაცხის სუნს გზნობ უკვე. შენ გზნობ ამ სუნს? მეგონა ჟენია იყო. დავიწყოთ ყველაზე სუსტიდან და შემდეგ უფრო ძლიერები გამოვლენ. კარგი. არც ის ერთულია ამ ყველაფრის მიხვედრა. შემდეგი. შემწვარი ქათამი, სად? კარგი. ზესუმზირის ჭამაც კი უფრო სახალისო და რთულია, ვიდრე თქვენთან შეჯიბრი. ამას ჩვენ სტიაში შევიდან, თუ რით გჯობია მზესუმზირა ჩვენ. ჩემი საყვარელი შეჯიბრი თოკის მოკაჩვაა. ამაზე საინტერესო არაფერია. ყველაზე საინტერესო სპორტია. როგორი მოსაწყენი ცხოვრება ქონია, თუ ეს მისთვის ყველაზე საინტერესო რამეა. მე ამისთვის ძალა აღარ მაქვს. ნუ ღელავთ ბავშვებო, მე ცოტას თქვენ დაგითმობთ. როგორც ხედავთ, შუაში გამყოფი ხაზია. წაგებული, რომელიც ამ ხაზს გადაკვეთავს, ყველა ტკბილეულს შეჭამს. რა? მაგრამ მე ხომ ძალიან ბევრი კალორიაა. ეგ ხომ წონაში მოგვამატებს. მე უფრო ეშმაკი ვარ, ვიდრე თქვენ გეგონათ. დაიწყეთ. როცა გავიზრდები, ტატუს გავიკეთებ წარწერით იღბალი. ყოველ შემთხვევაში სადმე მექნება. თავს დამცირებულად და გულგატეხილად გზნობ. რა საშინელებაა? აღარ შემიძლია, ძალიან ხშია. ბუჭი თავის ჭამას დაიწყებს. ცოტას შევჭამ. არაფერი დაშავდება, მაინც პატარებია. ნიკოლ, რას საკეთებ? დღეს ხომ კალორიებს უნდა იკლებდე? არა იმატებდე. აღარ შემიძლია. რა დაშავდება? რამდენიმე ნიგზის ჭამი? ნიკოლ, იცოდი რომ ნიგოზი ძალიან მაღალ კალორიულია? მანამდე რატომ არ მითხარი?
ეს ის კეფირია, რომელიც უკვე 2 თვე აკდევს? კი, მაგარია. სად მიდიხარ? ნიგოზი, უკან უნდა მოვიღო. მაშასე, საღამოს ვარჯიშის დროა. სირბილი, მაგრამ ჩვეულებრივ კი არა, არამედ პირიქით, უფრო რთული. რა თქმა უნდა, არც არავის ეპარებოდა ეჭვი. ახლა ერთი ხაზიდან მეორე ხაზის მიმართულებით გაიქცევით. ტანსაცმელს ჩაისვამთ და სირბილს გააგრძელებთ. ეს გრძელდება მანამ, სანამ ტანსაცმელი აღარ მოგერგებათ. წავედით. გაჩერდით. დაბადების დღისთვის ახალი iPhone-ი მინდოდა. ახლა უბრალოდ სიცოცხლე მინდა. ხორცი მომეცი. ეს რა არის? აღარ გინდათ ზონაში დაკლება? არავითარ შემთხვევაში. მე თქვენ უკვე დაგეხმარეთ. თავიდან მოგიწევთ ყველაფრის გაკეთება. არა, არ გინდა. ხო. მე თქვენ გასწავლით დისციპლინის პატივისცემას. 3 2 1 0 თქვენ მისტიკოლის არსი ხართ. მაგრამ მომყურეთ ამ ვიდეოს ბოლომდე და არ დაუზეთ და ლაიქებად და ჩვენ გავიკეცით.